Ამიტომ ბოდიში და იმედის ყველა ეს ჟურნალისტი ნოე სულაბერიძის შოუ რო არის. ამიტომ ხარ თქვენ ეს ბოდი ეს ნოე სულაბერიძის გადაცემა თუ რაღაცა რო არის. ეს მე ნოე სულაბერიძე კაცო არის რამკიანი ნაცი. ხო და ყველა ეგენი იყვნენ იქა და ბიზნეს მე ერთი რამე მაინტერესებს კაცო ეს თუ ცვლილებები ხდება ეს ყველა ფერს უნდა შეეხოს ცვლილებები. ეს რამკიანი ნაცი არის კაცო. ხო გავიგე ტელევიზიებსაც უნდა შეეხოს. Მე რო იმ დღეს გამოვედი და არ ვიცი ერთი სტრუქტურა დავასახელე და იმას მეთქი რო აძლევს ფულს მეთქი და ის მეთქი. აქ ის კი არ იყო მოთხოვნა ჩვენ მოგვეცით ფული და იმას რატო არ აძლევთ მეთქი. აქ იმაზე იყო ლაპარაკი რომ ის ხალხი რომლებიც დაფინანსებას ღებულობდნენ და კაციშვილს ხმა არ მოუღია მთელი ეცა. აშენდა ხალხი, აშენდა, გაკეთდა სახლები იყიდა, მანქანები იყიდა და ერთი სიტყვა არ დაწდენიათ იმაზე რაც ხდებოდა ქვეყანაში. კატრონულები იყვნენ, ზოგი სოფონიჟარაძე სტატისტიკობდა საქმის დაჭერას რომ მე ბიშარო მოვიდო და დაეჭირა იქ თადარიგი და ხელი არ ეხლიათ არავის ერთი რამე არის აი უყურეთ რა ხდება ესე იგი ეს იმეჩი კიდე ამათმა უნდა იბაირამონ იქა და პირველ არხზე კიდე ერთი იმ დღეს გამოვედი და ვთქვი და ეს ბორდია თუ ბორდელი არის პირველ არხზე კაცო ისე აშუქებენ მოვლენებს რომ გეგონება ესენი არიან ოპოზიციაში ხელისუფლებასთან კალაძეს ესე იგი იქ რასაც ტევე პირველი უშვება იგივეს უშვება პირველი არხი კალაძეს რა ხო და კიდაი ბიზიდა ივანიშვილს რო იყო აქციები ვერ გაიგებდი ვინ აშუქებდა ტევე პირველი აშუქებდა თუ პირველი არხი აშუქებდა ეს მინდა ვასასის არხი არის რა ხო და იმან რა თქვა იცით აბ ბასიკო მაღლაფერიძე მეს ხატი რო შეურაცხვეს ჩვენ უნდა შევეგუოთო იმასო ამან დაყო უკვე საზოგადოება ორ ნაწილათო რომ ის ნაწილიო საზოგადოებისო რომელიც არისო და აი ესე აზროვნებსო იმას ასე ფიქრობსო და ჩვენო კიდე სხვანაირად ფიქრობთო. ეხლა მე გეკითხები თქვენ რა საზოგადოების ნაწილად ყოფთ? მოიცა ნაწილი საზოგადოებისა ხატების შეურაცხყოფას ითხოვს? ერთი მუჭა ნაძირლები გამოიყვანა საზოგადოებად. დღეს მითქვე ბატონო ვასასი. არ ვიცი რა. აი ეხლა მე მინდა ბატონო თვითონ აი ეხლა ისტორიული კადრები განახო თქვენ. მინისტრმა რამდენიმე წუთის წინ დატოვა მცხეთა სადაც ვანომერაბიშვილი დღეს სამხარეო პოლიციას თუმრობდა. ძალოვანი უწყების პირველი პირი უგნის რწმუნებულებს შეხვდა, რომლებიც დღეს პირველად შეუდგნენ მოვალეობის შესრულებას. ეს ინსტიტუტი მუშაობას სწორედ მცხეთიდან იწყებს. ვანომერაბიშვილმა დღეს ერთ-ერთ ოჯახს რწმუნებული პირადად წარუდგინა. შინაგან საქმეთა მინისტრი იმედს გამოთქვამს, რომ უგნის ინსპექტორები შემსრულების საპატრულო პოლიციის მსგავსად ხალხის ნდობას დაიმსახურებენ. Это я же не видел, когда вы сюда пришли, на мере чего. ისინი დაიხმარებიან ეს პატრულს, რომელიც ავტომობილებით მუშაობს. და მათ ეკრებათ ურთიერთობა საზოგადოებასთან. თუ ისინი შეამჩნევენ, რომ ადგილი აქვს სერიოზულ კრიმინალურ დაჯგუფებას ან სერიოზულ დანაშაულს, რა თქმა უნდა, ისინი ინფორმაციას მიაწვდნენ კრიმინალურ პოლიციას და კრიმინალური პოლიცია მოახდენს რეაგირებას ამ კონკრეტულ სისხლის სამართლის დანაშაულთან დაკავშირებით. თუ უფრო სერიოზული საქმეები იქნება მიმართული ქვეყნის უსაფრთხოების წინააღმდეგ, ან იმაში ინფორმაცია გადაეცემა კონდაზორის დეპარტამენტს. ალბათ შეამჩნიეთ, რომ გვერდით თავს უკრავდა მაღლაფერიძე მერაბიშ და აი ხან წარმოგიდგენიათ ხალხო ეს კაცი მიშა იყო მიშას დროს იყო იმის დროს იყო რა ქვია სააკაშვილი მოვიდა სააკაშვილის დროს იყო ბიზინა მოვიდა ბიზინას დროს არის მუდმივად შეიძლება ეს რაუბედურება ყველა მთავრობას იყო მორგებული კაცო რაუბედურება ესა და დღეს ხატების იმაზე თავდასხმა რო ხდება თურმე უნდა ჩვენ შევეგუოთ ესე იგი საზოგადო და ამისი შვილი იყო კიდე ესე იგი მთელი კლანი არის ამისი შვილი ამ მაღლაფერიძის შვილი არის სოციალურ სამსახურში და ერთ-ერთი აქტიური იყო იმ ნინოწმინდაში პასიონის დახურვის ერთ-ერთი მოთავე იყო ეს მაინტერესებს რა ხდება ახლა ნინოწმინდის პასიონში ერთადერთი კერა იმ არაქართულ რეგიონში იყო ეს ნინოწმინდის პასიონი დაკეტეს ამ დამპალი ნაძირარა ლომჯარი გამო და დღეს ჩაკალეს იქ ქართული სული ყველანანაირად. აი ამ მაღლაფერიძის შვილი იყო ერთ-ერთი. ესე იგი ვერ მოვიცილეთ ეს მაღლაფერიძეები რა. ვერ გავიგე რამე ვალი გვაქვს ამ ხალხის ამ ქვეყანას ვალი აქვს. როგორ შეიძლება ყველა ხელისუფლების დროს ეხა მაღლაფერიძეზე რო ულაპარაკობ ეს ერთ-ერთი არის თუ დაგერ ყველა ეგეთები არა. გადახედეთ ქართულ პოლიტიკას. შეიძლება ყველასთან ლოგიში იწვე? რა არის გრუპა ვოისექსია თუ რაუბედურება რა არის?